ვიცე-პრემიერი ენერგეტიკის მინისტრი კახა კალაძე მიიჩნევს, რომ სამომავლოდ ერთგვარი ვალდებულებებიც კი უნდა იყოს სავაჭრო ცენტრების ბაზრობების აუცილებელი დაზღვევა. ამის შესახებ კახა კალაძემ ვაგზალზე ბავშვთა სამყაროს შენობაში გაჩენილი ხანძრის შესახებ დასმული კითხვის საპასუხოდ განაცხადა. კახა კალაძის თქმით, პირველ რიგში აუცილებლად უნდა დაიწყოს გამოძიება და მიზეზები გაირკვეს. ძალიან დამდგმელია ეს ყველაფერი, რა ჩვენ ვიხილეთ. მე შევდივარ იმ ადამიანების მდგომარეობაში, თუ რამდენად მძიმეა ეს მათთვის. პირველ რიგში აუცილებლად უნდა დაიწყოს გამოძიება, უნდა გაირკვეს მიზეზები და სამომავლოდ მე ვფიქრობ, ერთგვარი ვალდებულებაც კი უნდა იყოს სავაჭრო ცენტრების, ბაზრობების აუცილებელი დაზღვევა. ეს არის, ვფიქრობ, პრინციპულად მნიშვნელოვანი და ეს უნდა იყოს კატეგორიული მოთხოვნა, გამკაცრებული უნდა იყოს ამ მიმართულებით მიდგომები.